ცხორპლის გარეშე დასრულდა ინციდენტი პარიში, სადაც შეიარაღებულ მამაკაც ორი ადამიანი მძევლად ყავდა აყვანილი. ამის შესახებ როიტერი იტყობინება. სააგენტოს ინფორმაციით, ბოროტ მოქმედი საფრანგეთში ირანის საელჩოსთან დაკავშირებას ითხოვდა, რათა საფრანგეთის მთავრობისათვის შეტყობინება გადაეცა. რამდენიმე საათიანი მოლაპარაკების შემდეგ პოლიციელებმა მძევლების გათავისუფლება შეძლეს. ბოროტ მოქმედი დაკავებულია, ინფორმაცია მის ეროვნებასა ასაკზადა მოტივებზე ჯერჯერობით არ ვრცელდება. ცნობილია, რომ შემთხვევა ტერორიზმს არ უკავშირდება.